მხარეებს სახელმწიფო მის სივრცეს, რაც მათ უნდა მოილაპარაკონ ამ საკითხთან დაკავშირებით, უნდა ითქვას, რომ პრინციპში ეს მხარეები ამ რეალობაში თანასწორები არ არიან, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს აგრესორის და მსხვერპლის მიმართება და ეს არ არის მხოლოდ ამ შემთხვევაში, წლების განმავლობაში მუსლიმიტები განიცდის დისკრიმინაციას, მარგინალიზაციას და განსაკუთრებით ადიგენის მუნიციპალიტეტში ბოლო ორი წლის განმავლობაში უკვე მესამე რელიგიური კონფლიქტი გვაქვს სახეზე, ხო? ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ მხარეებზე მინდობა ამ მხარეებისთვის ამ საკითხის გადაწყვეტის მინდობა სწორი არ არის, მნიშვნელოვანია მაღალი თანამდებობის პირების მონაწილეობით პოლიტიკური მედიაცია შედგეს. შემთხვევაში იკვეთება რამდენიმე ძირითადი უფლების დარღვევის ფაქტი, უფრო ზუსტად ლაპარაკი რელიგიის თავისუფლებაზე. ამ შემთხვევაში სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებიც ძალიან აშკარა არის, უფრო ზუსტად ცემასთან გვაქვს საქმე ამ დროის მონაცემებით. სამი დაზარალებული პირადად უნახე და მათ ვიზუალური დათვალიერებით ემჩნევათ ფიზიკური დაზიანებები, რაც საკმარისი საფუძველია აბსოლუტურად სისხლის სამართლებრივი საქმის აღსაძრულად. მე იმედს ვიტოვებ, რომ ადმინისტრაციული ორგანოები და სამართალდამცავი ორგანოები პირველ რიგში ჯერ უნდა შეასრულებენ საკუთარ ფუნქციას და დანაშაული არ დარჩება დაუსჯელი.